მიესალმები საზოგადოებას. უკანასკნელი ერთი თვის განმავლობაში ნაციონალურმა მოძრაობამ სხვადასხვა მუნიციპალიტეტში და სხვადასხვა ქალაქში 45 ახალი ოფისი გახსნა. შესაბამისად ინფრასტრუქტურა მზად არის იმისთვის, რომ დაპირებული არჩევნები ჩატარდეს აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში. გულისხმობ ცხადია ქალაქებს, რაიონებს და დედაქალაქს. ანუ საუბარია 73 საარჩევნო ოლქზე, ეგრეთ წოდებულ ოლქზე, სადაც ყველგან ჩატარდება არჩევნები და შესაბამისად ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლები მიიღებენ გადაწყვეტილებას, ვინ უნდა იყოს ამა თუ იმ ქალაქში რაიონული საქალაქო ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ასევე ყველა რაიონს, ყველა ქალაქს, ყველა მუნიციპალიტეტს 73-ის, ანუ ეყოლება პოლიტიკურ საბჭოში წარმომადგენელი. შესაბამისად 30 აპრილამდე უნდა შეიქმნას სამუშაო ჯგუფი და მინდა მიუმართო ყველა დაინტერესებულ პირს, ადამიანს, ვისაც ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლაში უნდა თუნდაც ერთი აგურის დადება 30 აპრილამდე ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში, მოგმართეთ წერილობით, რომ ჩაერთოთ სამუშაო ჯგუფში ან გაქვთ რაიმე სხვა ინიციატივა. 30 აპრილიდან უკვე სამუშაო ჯგუფს დაევალება კონკრეტული თარიღების გამოცხადება, წესის შემუშავება. ცხადია იმისთვის, რომ ყველა ქალაქში, ყველა რაიონში, ყველა მუნიციპალიტეტში არჩეული იქნენ ამომრჩევლების მიერ და არა დანიშნული პარტიის თავმჯდომარის ან სამდინოს ან პოლიტიკური საბჭოს მიერ, ყველა ორგანიზაციის თავმჯდომარე, რომლებიც ცხადია, რომლებსაც ასევე წარმომადგენლობა ეყოლებათ პოლიტიკურ საბჭოში. ანუ 73 პოლიტიკური საბჭოს წევრის მანდატი მთლიანად გადავეცით ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველს და აბსოლუტურად ყველას შეუძლია მიიღოს მონაწილეობა, ნაციონალური მოძრაობის წევრებს, მხარდამჭერებს, გულშემატკივრებს, როგორც არჩევნებში, ასევე სამუშაო ჯგუფში, რომ იყვნენ წარმოდგენილები ან აქვთ რაიმე ინიციატივა. დიდი მადლობა. ბოდიში. ნებისმიერ ნაციონალური მოძრაობის გულშემატკივარს, ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მებრძოლ ადამიანებს საუკეთესო შესაძლებლობა ყველა ქალაქში და რაიონში ჩატარდება და მუნიციპალიტეტში ეს არჩევნები. ყველას აქვს შესაძლებლობა არათუ ჩაერთოს ამარჩევნებში, მონაწილეც იყოს, დამკვირვებელიც და სამუშაო ჯგუფშიც იყვნენ წარმოდგენილი. მოგისმენთ. ყველას გიპასუხე, ბოდიში, ხა? ყველას. ხუში ხო დაინტერესებდათ, რა სურდათ ნიკამ ელიას გუნდის მომადგენლებს და ამასთან ერთად გუშინვე პირდაპირ ეთერში ხო ბანაყოფია მოითხოვა, რომ პოლიცაბჭოს არჩევნების სლოლდო ჩატარეს. თქვენ გქონდათ მზაობაც 24 საათის წინ დაახლოებით, რომ სრულად თავია ჩატარებული ყველა. იგივე ეზგები. ნამდვილად. არა, მარტივ რამ ეზგები. კი, ბატონო, ნამდვილად. 73 ოლქში რატომ დაამასეთ? მარტივ რამ პასუხი არ გაგიციათ? მარტივ რამ ეს გეტყვით, ეს არის ჩვენი საარჩევნო პროგრამა, სადაც 73 მუნიციპალიტეტში არჩევნებს ვატარებთ. ამაზე გამჭვირვალე ღიაობა, კაბინეტებში ეს საკითხები ვერ დააგადაცება, რაც შეეხება აი მოქმედ პოლიტიკურ საბჭოს, რომელიც არის ნაციონალურ მოძრაობაში, მინდა იცოდეს საზოგადოება, რომ ამ პოლიტიკურ საბჭოში წარმოდგენილები არიან საქართველოს პარლამენტის წევრები ფრაქცია ნაციონალური მოძრაობიდან, ასევე აჭარის უბაღლესი საბჭოს წარმომადგენლები, ასევე ფრაქცია ნაციონალური მოძრაობიდან, მაგალითად ბატონი კობაც არის ამ პოლიტიკურ საბჭოში, ქალბატონი ეკა ხერხეულიძეც, ბატონი აკაკი მინაშვილიც, ასევე გიორგი კირთაძე და პლუს ამას გარდა პარლამენტის წევრებისა და გარდა აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრებისა, ამ პოლიტიკურ საბჭოში არიან მოქმედი სამდივნოს წევრები. თუ პირობითად ვამბობ, რაიმე სხვა ინიციატივა არსებობს 30 აპრილამდე, ბატონო ლევანმა, იმიტომ რომ მათი თქმით არაკანონიერად ჩატარდა პოლიციაბჭოს, ხომ დაღარალია მოქმედები, ის ვინც ჩამოყარეს თქვენ და მოითხოვეს, რომ ჩატარდეს თავიდან. კი ბატონო, მარტივ რამეს ვამბობ. ამაზე მასუხებთ მათ. მარტივ რამეს ვამბობ.
63 მანდატი მუნიციპალიტეტებში, რაიონებში, ქალაქებში მივეცით ამომრჩეველს და ამას არ წვეცხაბენშვილი და მეორე მაგალითად კიდევ ამობ წესი არის ასეთი პარლამენტის ფრაქციის წევრები არიან აჭარის უმაღლესი საბჭო და სამდივნო თუ ჯერ მათ გააკეთეს საჯარო განცხადება მაგრამ პირდაპირ შემიძლია გითხრათ რომ ისინი გარიცხულები პოლიტიკური საბჭოდან არ არიან თუმცა თუ არსებობს მაგალითად რომ უნდათ სხვანაირად აირჩიონ და თავად მიიღონ მონაწილეობა და არ უნდათ მაგალითად ქალაქში ან რაიონში 30 აპრილამდე ნებისმიერ მათ ინიციატივა რასურვილიც აქვთ მზად ვართ ეს წინადადება მივიღოთ. ხოლოდ თავარია ყველამ ერთად მარტივი ჭეშმარიტება გავიგოთ. ბიძინა ივანიშვილი არის საქართველოს მტერი, ძალა ერთობაშია, კარები ასე ღია ნაციონალურ-მოძრაობაში არასდროს არ ყოფილა და თამამად შემიძლია თქვა, არასდროს ნაციონალურ-მოძრაობის პოლიტიკური საბჭო ასეთი დონით, ასეთი ღია გამჭვირვალე არჩევნები არ ჩატარებულა, არ ყოფილა პრეცედენტი. რომ 63 მუნიციპალიტეტში, ქალაქში, რაიონში არჩეულიყოს და ხალხისთვის მიგვეცა და პირობითად არა სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფებს გადაეცვიდა. ამიტომ ყველა ინიციატივას მივიღებთ 30 აპრილამდე. თუ ვინმე აქვს საწინააღმდეგო პარლამენტის ფრაქციის წევრები არ უნდა იყვნენ აჭარის ან აჭარის უმაღლესი საბჭოდან ესე არ უნდა შეირჩენან სამდინოს წევრები არ უნდა იყვნენ. მოიტანონ წინადადება იმისთვის ნებისმიერ წინადადებას განვიხილავთ. ეს არის 30 აპრილი. არა თუ წინადადებებს განვიხილავთ. ჩაერთონ არჩევნებში, მოემზადონ ამ წუთასაც 73 მანდატი, რომელიც არის ამომრჩეველში, არის 2.5-ჯერ უფრო მეტი, ვიდრე დღევანდელი პოლიტიკური საბჭოს რაოდენობა. თუმცა, თუ არსებობს მათი მხრიდან კონკრეტული წინადადებები, აბსოლუტური მზაობა ამ წინადადების განხილვის და დროც საკმარისზე მეტია. ჩემო მეგობრებო, მნიშვნელოვანია ყველა გაასწოროს სამიზნე და ჩამოყალიბდეთ იმაზე, რომ უნდა ვებრძოლოთ ბიძინა ივანიშვილს და არა ვიყოთ ოპოზიციის ოპოზიციაში. კი ბატონო. ეს ბაჩადოლიძე ჩემთან თქვა, რომ თუკი ინტერვიუში, თუკი არ მოხდება სრულად აღდგენა სტატუსის დაბრუნება იმ პოლიციაში, რომელიც იყო, ნებისმიერი. არა, მარტში გადიოდა ის რაც ვარდა. ნებისმიერი სხვა მცდელობა თუ და 63 ჯერ ჩატარება მიკაცება პოლიტიკური საბჭო. აი, კი ბატონო. ამაზე დეტალურად, ამაზე დეტალურად შეუძლებელია გიპასუხოთ. ეხლა რა კუთხიდანაც არ უნდა დამისვათ. დედას გეფიცები მეც უბრალოდ მეტ ამომწურავდა ღია პასუხს ფიზიკურად ვერ გეტყვი. მაშინ ბატონო, გეკითხო, დავით ოლქების დაგმი ორგანიზაციების თავმჯდომარეობის მუშაობა. ქვერა მე პროფილი იყავით. ესეც ერთ-ერთი ის ხო არ არის გარკვეული ცირი ნაწილიც რო არა, ეს იყო ჩემი დაპირება, დაპირება იყო. ჩვენი სამოქმედო გეგმა ამ ეს რომ წარვადგინეთ მათ შორის პროგრამა, ამის გამო დაუჭირა ამომრჩეველმა ხარი მათ შორის რაიონული ორგანიზაციების აბსოლუტურ უმრავლესობამ. შესაბამისად, ნაციონალური მოძრაობა უნდა იყოს ძლიერი, ტარდება ღია გამჭვირვალე არჩევნები და ჩვენ ვამბობთ. კაბინეტში ხაბეიშვილი არ გადაწყვეტს, სამდივნო არ გადაწყვეტს. ამომრჩეველს ვაძლევთ მანდატს. აი, ამაზე მარტივი არ არსებობს. მე ზეკმა ყოფილი ვარ ნაციონალური მოძრაობის ყველა რაიონული ორგანიზაცია გმირები არიან ადგილზე, სუსის პირობებში და კოცების პირობებში, რუსული უცნობის პირობებში, რომ ისინი იბრძვიან ბოლომდე. მე ვამაყობ თითეული ამ ადამიანის ნამოქმედარით ნაშრომი და მე დაცულით, რასაც ახერხებენ. ეს ადამიანები პირდაპირ ტერორის მსხვერპლები არიან ქალაქებშიც, რაიონებშიც, დედაქალაქშიც და ყველგან. ამიტომ არათუ უკმაყოფილო ვარ, ვამაყობ თითეული წევრი. ბატონო, ბანკის რაიონული ორგანიზაციის წევრები ამბობენ მაგალითად, რომ გაიზრდებიან თანამდებობები და აქ გეკითხავთ მე რა არჩევნები. ხონდა თქვენთან კომუნიკაცია, როგორც ვიცით. არჩევნები. ვიცით, რომ სიგნალში მსგავსი პრობლემაა, ასევე ცხეთაში და მომწოდებების ყველაზე მნიშვნელოვანი თქვი პარტიაში 30 აპრილამდე ყველა ადამიანი შეუძლია და პასუხოთ, რატომ მოხდა ესეთი ინციდენტი, რომ სხვა დატოვნ თავმჯდომარის არაფერი არ ვიცი, არაფერი ინციდენტი არ მომხდარა. წუხვარ ასეთი წუხვარ ასეთი განცხადების გამოც ნოდარსაც მათ შორის შეუძლია ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც ექნება 30 აპრილამდე წარმოადგენს წერილობით, ან თუ რაიმე პირობითად ვინმეს
სურვილია გამა თუ იმ თანამდებობაზე იყოს პარტიაში არ ჩენები. მე აი კაი გეტყვი მარტივად კაი ნახე მე გეტყვი მარტივად ცოტა ხო უცნაურია მე მაგალითად ცოტა ისეთ უხერხულია არ ვაპირებ ჭორაობაში შეყოლას ნაციონალური მოძრაობა ტურბულენტობას არის მიჩვეული არის ჯანსაღი პროცესი, ჯანსაღი კონკურენცია და შესაბამისად გადაწყვეტებიც არის ჯანსაღი და ამიტომ ნაციონალურ მოძრაობაში ყველა დონეზე ჩატარდება არჩევნები. კაბინეტში არაფერი. ნიკამელიას არაფერს რომ დაურეკოთ და საუბრობთ რომ ერთხელ და საბოლოო დასრულდა დაფრიფება. ჩემი აზრით, ჩემი აზრით რაღაცა მართლა არ უნდა ჭორობაში შევიდე, კონკრეტულ ადამიანებთან კონკრეტული კომუნიკაციები არსებობს, ნახე. გაქვთ მედიასთან კომუნიკაცია, ნახე. ნახე. იცინა ივანიშვილის წინაამდე, იცინა ივანიშვილის წინაამდე. ბრძოლაში ჩათვალეთ რომ ყველასთან დაძავებული ვარ, არ არის აუცილებელი ვიღაცა პირობითად ნაციონალური მოძრაობის წევრი იყოს, სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებთან თანამშრომლობ, სხვადასხვა პოლიტიკურ ლიდერებთანაც, სხვადასხვა სამოქალაქო ადამიანებთანაც. ვერ ხედავ მე ვერანაირ პრობლემას ვინმესთან თანამშრომლობის თუ მიმართულია მთელი ენერგია ბიძინა ივანიშვილის რუსი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის დაბალობული სიღო გახსოვთ ერთად დავდიოდი განცერდა ამიტომ თქვენი თავმჯდომარე და დაპირებდა ამიტომ აი 2 საათი ეხლა ნახე იქ შეიძლება ხო იქ შეიძლება ბოდიში ხა აი მართ არ მინდა მე რო აი რაღაცა გამომეკიდოთ მარტო რამეს გეტყვით ეხლა ყველაფერზე პასუხი გაგეცით კენჭის ფაზე შეიძლება დააკენო და თქვან რომ ხაბენშვილი არ იყო და მაგითო ჩავარდაო ბატონო